ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში უსმენთ რადიო მაესტროს. ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. სტუდიაში მუშაობთ თამარ გონტი და ანა ლაპიაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილშიც ვაგრძელებთ საუბარს თურქეთში მომხდარ ტერაქტზე. და სანამ სტუმარი შემოგვერთდება, გაგაცნობთ ინფორმაციას, რამდენად მასშტაბური არის ტერაქტების შედეგი თურქეთისთვის და არა მხოლოდ პრინციპში ტერაქტების შედეგი ამ შემთხვევაში თურქეთის ტურისტულ ნაკადზე და შესაბამისად ეკონომიკაზე მთლიანად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს ეკონომიკისთვისაც, იმოქმედა იმ სანქციებმა, რომელიც რუსეთმა ამოქმედა. მიმდინარე წლის მაისში თურქეთში მხოლოდ 41,000 რუსი ტურისტი ჩავიდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 91.82%-ით ნაკლებია. ამ ინფორმაციას თავად თურქეთის კულტურისა და ტურიზმის სამინისტრო ავრცელებს. როგორც წესი, მაისში თურქეთში რუსი ტურისტების ნაკადი მკვეთრად იზრდებოდა. არადა უწყობის ცნობით, მაგალითად 2015 წელს ქვეყანაში 501,000-ზე მეტი რუსი ტურისტი იმყოფებოდა, ხოლო 2014 წელს თითქმის 700,000 ადამიანი. რუსეთსა და თურქეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების გაუარესებამ და ჩატარებული რეისების გაუქმებამ ტურისტული მიმოსვლის თითქმის სრული პარალიზება გამოიწვია და მიმდინარე წლის დასაწყისიდან თურქეთში 138,000 რუსი ტურისტი ჩავიდა, რაც 2015 წელს იმავე პერიოდთან შედარებით არის 83%-ით ნაკლები. რამდენად იქონიებს გავლენას და აშკარად იქონიებს დღევანდელი აფეთქება ამ საკითხზე და შესაბამისად თურქეთის პრობლემებზე გამოჩნდება მომავალში უფრო ზუსტად რიცხვებში, თუმცა ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ თავად უსაფრთხოებაზე და კონკრეტულად ადიმ პრობლემაზე, რომელიც არა მხოლოდ თურქეთის და თურქული სახელმწიფოს პრობლემა არის. უსაფრთხოების ექსპერტთან ბესო ალდაშვილთან განვაგრძობთ საუბარს. მოგესალმებით ბატონო ბესო, მადლობა იმით, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ბატონო ბესო, გავრცელდა კადრებიც კი იმ აფეთქების, რომელიც თურქეთის აეროპორტში მოხდა, ათათურქის აეროპორტში. რამდენად არის აქ უსაფრთხოების საკითხი უკვე რეალურად ნომერ პირველი პრობლემა, კონკრეტულად დაცვის სამსახურის ელემენტარულად? უპირველესად მივესალმები რადიო მაესტროს მსმენელებს და მე უსმენდი თქვენს ანალიტიკურ ინფორმაციას. საინტერესო იყო რა თქმა უნდა შედარება რუსი ტურისტების ჩასვლა თურქეთში და რა თქმა უნდა შემცირება ბოლო პერიოდში. მაგრამ გავითვალისწინოთ ეს მეორე მომენტიც არსებობს, ისიც რომ თვითონ რუსეთისთვის ახალი ტურისტული ოკუპირებული ყირიმი ასათვისებელია. ანუ ეს თემაც გასათვალისწინებელია. ახლა რაც შეეხება თვითონ ტერაქტს, ანუ გასაგებია, რომ დადასტურდა კიდე ერთხელ, რომ სამწუხაროდ კარგად მომზადებული თვითმკვლელობის მიერ ტერორისტული აქტის თავიდან აცილება ბოლო ეტაპზე ფაქტიურად შეუძლებელია. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს მსოფლიოში აი ესეთი გახშირებული ტერაქტების მიზეზი? ჩვენ არაერთი მასშტაბური ტერაქტი ვიხილეთ, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ეს არის სირიის პრობლემა? ზოგადად, სირია და სირიის პრობლემა არ არის თავი, ეს არის ნუ სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ტერორიზმის რამდენიმე სახეობაში ყველაზე დაუნდობელი და ყველაზე პრობლემური საწინააღმდეგო ბრძოლა რაცა ისა რელიგიური ტერორიზმი და ამიტომ არის, რომ კონკრეტული ღონისძიებები მის საწინააღმდეგოდ თითქმის არის უშედეგო სამწუხაროდ. ეს ფაქტი განაპირობებს ძალიან ბევრ პრობლემას. ბატონო ბესო, თქვენ ახსენეთ ნაწილი იმ მომხდარი აფეთქების, რომ ანუ უშუალოდ უკვე მოქმედებისას მისი აღკვეთა რთულია. მაშინ უსაფრთხოების სამსახურები, უშიშროების სამსახურები რამდენად არიან მობილურები ამ ნაწილში? ხარ როდესაც თურქეთზე ვსაუბრობთ, არ არის თურქეთი თქვათ ისეთი სახელმწიფო, რომელსაც იგივე ნატოსთან კავშირების გამო თუ სხვა სახელმწიფოებთან კავშირების გამო უნდა ჰქონდეს სუსტი უსაფრთხოების თქვათ სისტემა ამ მიმართულებით. მაშინ ბრიუსელი იყო, პარიზი იყო, ძალიან ბევრი ისეთი ევროპული წამყვანი ქვეყანა, რომელსაც წესით საუკეთესო თქვა სამსახურები უნდა ჰქონდეთ ამ მიმართულებით. მაშინ რა არის თუ არსებობს საერთოდ საშუალება, რომელიცაც შეუძლია რომ გააკონტროლოს მსგავსი შესაძლო საფრთხეები? ჩვენ არ დაგვაქვს წესაც, ჩვენ ჩამოთვალეთ, მანამდე იყო 2001 წლის 11 სექტემბერი და შეერთებული შტატები, ხო? და ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაციამ იმაზე რომ პენტაგონს ჰქონდა გარკვეულწილად, ამაზე ძალიან ბევრი დაწერილა. არა, ну ეს სხვა თემა, მოდით ახლა კოორდინაციაზე, შეერთებული შტატების სამსახურების კოორდინაციაზე. ჩვენ ალბათ ვერ ვიქნებით კომპეტენტური თვითონ განსაზღვრომათ, მაგრამ მე ვამბობ ფაქტს, ანუ იქიდან მოყოლებული ეს პრობლემა
არსებობს და თქვენი კითხავს აბსოლუტურად ლოგიკური იყო რა საკეთებს და უნდა გააკეთო სასამსახურო. აი ეს არის ყველაზე რთული, ამაზე ძალიან ბევრი კვლევა და ანალიზი ჩატარებული, რომ სამწუხაროდ თავარია ტერორისტთან საერთაშორისო ტერორისტთან ბრძოლაში თავარია წინსლები ინფორმაცია, ანუ ის აგენტურული ინფორმაცია, რომელიც აი ამ ტერორისტული აქტის დაგეგმვას და გარკვეულწილად კონკრეტიკაზე მიგვანიშნებს. თვალის ზოგადად რომ შეიძლება თქვა ამაგან ქალაქში რომ მოხდეს ტერაქტი, ეს რა თქმა უნდა არ არის ღირებული ინფორმაცია, ხო? აი ყველაზე მთავარი ის არის, სამწუხაროდ უნდა თქვათ ის, რომ კიდე გავმეორებ, საერთაშორისო ტერორიზმი დღეს არ არის მხოლოდ ისლამური, ისლამისტური მებრძოლების აღწერის ბოევიკების თემა. ეს არის ძალიან ღრმად მოფიქრებული, კარგად ორგანიზებული, კარგად დაფინანსებული ოპერაციები, სპეცოპერაციები, რომელიც ხორციელდება, იგეგმება და ხორციელდება საკმაოდ მაღალ დონეზე და აქედან გამომდინარე პრობლემებს ქმნის ეს. კონკრეტულად რა სხვა მაღალ დონეზე და კეთილი ფაქტიურად აგენტურული შეხცევა, ანუ სპეცსამსახურების მიერ, სხვადასხვა ქვეყნების მიერ აგენტურის ჩანერგვა თქვა ტერორისტულ ორგანიზაციებში ისლამური ყაიდის. ურთულესი საქმეა, ანუ ჩვენ შეგვიძლია თქვა კოსმოსური დაზვერვით, ელექტრონული დაზვერვით, თანამგზავრებით რაღაცა დავადგინოთ გადაადგილება და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც არის კონკრეტული ინფორმაცია. აი ეს არის ურთულესი. თვითონ შეგვით რელიგიური ტერორისტული ორგანიზაციების უპირველესად შეგვით მათ აქვს ძალიან აწყობილი და მკაცრად ორგანიზებული სტრუქტურა, კონტაზვერვის შემოწმების და თვითონ ჩვენ რამდენიმე ინფორმაცია გვაქვს, ალბათ ყოველმიცით, რომ თვითონ შეგვითაც იგივე ის მომენტი სახელმწიფო შეგვითაც არაერთხელ მომხდარა თქვა ლიდერობისათვის არაერთი თქვა შეტაკება და ასე შემდეგ. შეტაკებაც და მათთვის თქვა არასანდო ან საეჭვო პიროვნებების ლიკვიდაცია თავიანთი რიგებიდან. ანუ მათ აქვს ძალიან მკაცრად ორგანიზებული სამხედრო სისტემა. ეს უნდა ვაღიაროთ. აი ამას უნდა ჩვენ სამოქალაქო სისტემა, ანუ სამოქალაქო ყაიდა დღეს დასავლური სპეცსამსახურების და ნუ ჩვენი წესია, რომ მინიმალური ადამიანური ცხოვრება უნდა იყოს, ხო? აქედან გამომდინარე საკმაოდ პრობლემურია კონკრეტული ინფორმაციის მოპოვება. აი ეს არის ჩემი აზრით უმთავრესი პრობლემა. არის თუ არა ტექნიკური უკეთესად დაუნთავრდება, მხოლოდ ტექნიკური დაზვერვის, ტექნიკური საშუალებების, ტერორისტების სრული, ტერორისტების ზუსტი ჩანაფიქრის დადგენა და აღკვეთა შეუძლებელია. არის თუ არა იგივე ფინანსური რესურსების გადაკეტვის შესაძლებლობა წყარო, რომელიც პრობლემის თქვათ ერთ-ერთი აღმოფხვრის ერთ-ერთი ამუსავალი წერტილი შეიძლება იყოს, როდესაც ასეთ მკაცრად დისციპლინირებულ დაჯგუფებებში, აგენტურულ თქვათ ქსელებში გამოვლინებები ძალიან ხშირი არის და პრაქტიკულად ჯერ წარმატებები არც ისე ბევრი. ეს მხოლოდ მასშტაბებში ამცირებს. გასაგებია და ამცირებს მხოლოდ იმ არეალს, სადაც ისინი გეგმავენ ტერაქტებს. შეამცირებს თქვა თვითკვლელების რაოდენობას კალკულაციად, მაგრამ თვითონ ამის აღმოფხვრა ურთულესია. და არ არსებობს გზა? გითხარით, ეს გზა არის ნუ რა თქმა უნდა გზა არსებობს, მაგრამ გზა უფრო ალბათ სხვა კოორდინაციასთან არის, ვიდრე ეს ხდება როგორც სხვა სახელმწიფო სპეცსამსახურების, ასევე თვითონ სპეცსამსახურების მუშაობის მეთოდებში. გასაგებია, მადლობა. უსაფრთხოების ექსპერტი ბესო ალდაშვილი საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. და ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში ვრცელდება სტამბოლში საქართველოს გენერალური საკონსულოს ინფორმაციით, მგზავრთა პირველი ნაკადი სტამბოლიდან თბილისის მიმართულებით დღეს ათათურქის საერთაშორისო აეროპორტიდან თურქეთის დროით 18 საათსა და 10 წუთზე გამოფრინდება, როგორც საგარეო უწყების განცხადებაში ანათქვა. მის საქართველოს გენერალური საკონსულო სტამბოლში მიმართავს საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებიც გეგმავენ ინდივიდუალური გზებით ათათურქის აეროპორტიდან საქართველოში გამომგზავრებას, აეროპორტში არსებული დიდი რიგების გათვალისწინებით დადგენილ დროზე რამდენიმე საათით ადრე გამოცხადდნენ ათათურქის საერთაშორისო აეროპორტში. სტამბოლში საქართველოს გენერალურმა საკონსულომ უკვე უზრუნველყო საქართველოს იმ მოქალაქეების გადაყვანა აეროპორტში, ვინც დახმარებისთვის მიმართა საკონსულოს. დღესვე თბილისის მიმართულებით განხორციელდება კიდევ ორი რეისი თურქეთის დროით 21 საათსა და 10 წუთზე, აგრეთვე პირველ საათსა და 40 წუთზე.
Turkeci Glovis dghia gamotsxadebuli am sakitxtan dakavshirebit ofitsialuri ganotsxadebits gaketa da Turketis sakhamtsipo uqobebi droshebs daushoben momdeno dghiebis ganmolobashi bolo informatsiit terakts 41 adamiani emsxorpla dashobulta raodoneba 239-amde aris gazrdili da BBC-s informatsiit Stambolis gubernatorma Vasip Shahinma ganatsxada amis shesakheb misi informatsiit dagopulta shoris 13 aris uqxoeli manamde vrtseldeboda informatsia rom dagopulta shoris Iranis და Ukrainis მოქალაქეები არიან, Stambulisa და Turkis სახალობის საერთაშორისო აეროპორტში აფეთქებები დასრულდა გუშინ ღამის საათებში მოხდა. Ამ დროის ინფორმაციით აეროპორტში აღდგენილი არის ნაწილობრივ ფრენები, თუმცა სრული დატვირთვით ჯერჯერობით აეროპორტში ვერ ხორციელდება ფრენების განრიგის სრულად შესრულება. Უცნობი არის თუ ვინ განახორციელა ტერაქტი, პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არც ერთ ორგანიზაციას არ აუღია, ასევე ჯერჯერობით არ მომხდარა იმ პირთა იდენტიფიცირება. Ვინც უშუალოდ თავი აიფეთქა აეროპორტის ტერიტორიაზე, სულ სამი აფეთქება მოხდა. Სცენარი კი ასეთი იყო: კალაშნიკოვის ტიპის იარაღით შეიარაღებულმა თვითმკვლელმა ტერორისტებმა აეროპორტში შეღწევა სცადეს, მათ დაცვის სამსახურმა ცეცხლიც გაუხსნა, თუმცა მათ მაინც მოახერხეს, რომ ასაფეთქებელი მოწყობილობა აემოქმედებინათ. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად არც ერთ ტერორისტულ დაჯგუფებას არ აუღია პასუხისმგებლობა მომხდარზე, თურქეთის პრემიერიც და აგრეთვე გერმანიის უსაფრთხოების ძალები აცხადებენ, რომ მომხდარი ისლამური სახელმწიფოს ხელწერას გავს და თურქეთის გარდა იემენშიც განხორციელდა თვითმკვლელი ტერორისტების თავდასხმების სერია და იღუპა 42 ადამიანი. ამის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს The Independent-ი. სულ 4 აფეთქება მოხდა და ძირითადად დაღუპულები არიან სამხედრო პირები. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ უკვე იემენში უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს სამოქალაქო ომი და ამ შემთხვევაში მომხდარ თავდასხმებზე პასუხისმგებლობა სწორედ ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. Turkish ხელისუფლება აგრძელებს მუშაობას ამ საკითხთან დაკავშირებით. Დღეს ეს ტრაგედია გახდა მიზეზი მათ შორის იმის, რომ რუსეთ-თურქეთის ლიდერების საუბარი შემდგარიყო. ამან გარკვეულწილად შესაძლო რამდენად შეიძლება ითქვას, გარკვეულ სარგებელს მოიტანა და არ არის გამორიცხული, რომ საოჭო ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის აღდგეს. მოვლენების განვითარება კი დაკავშირებული იქნება სამიზე, რომელიც გამართება რუსეთში. ნახოთ, შეხვდებიან თუ არა რუსეთის და თურქეთის პირველი პირები ერთმანეთს პირისპირ, თუმცა დღევანდელ სატელეფონო საუბარში ამ საკითხზე შეთანხმება რამდენადაც არსებობს ინფორმაცია შედგა. დღევანდელი რადიოაქტიური ზონა ამ ინფორმაციით დასრულებული არის. ხვალ 28 საათზე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ ღლონთთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად.